klassrum, seg selv på spansk, at det er selv baby. Ja, bu da çünkü ben pratik olurum araçta başına. Zolga'da da şu an normal bir spis alıs. İmkis sürendom saçlı bu arası. Mavis. და თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამდენი ადამიანის გული და თქვენ თვითონ ამოიჭიეთ გვირგვინი ბატონოცა და თქვენ წინაშია ჩვენი ოჯახური საწარმო სტიანეთში, სადაც საწარმოებს დამბალ ხაჭოს, სახელწოდებით მართა ბებოს დამბალ ხაჭო. დამბალ ხაჭოს 2014 წელს კულტურის სამინისტრო მიანიჭა არამატერიალური ძეგლის სტატუსი, უფრო სწორად მისი დამზადების ტექნოლოგიას, სწორედ თავისი უნიკალურობით იმ შინაარსით, რომ ის დამზადების ტექნოლოგიით გამორჩეულია მსოფლიოში. მეტად არსებობს ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის დაობებული ყველები, ფრანგული, ევროპული, სხვადასხვა წარმოშობის, მაგრამ სწორედ ძირი რომ ხაჭოსია, ჩვენ დამბალ ხაჭოში, ამით განსხვავდება ის. 2016 წელს ჩვენი იდეა დააფინანსა აწარმოეს საქართველომ, თუმცა თავიდან ეს მოდიოდა როგორც ოჯახისთვის გაგრძელებული ტრადიცია, მოდიოდა ბებოსგან, მართა ბებო იყო ჩვენი ბებია, რომელიც ამას აკეთებდა ოდითგან, ბავშვობიდან მოყოლებული, ამას უყურებდით და ამას სწავლობდით. რაც ბებო აღარ იყო ამ კარგი ხარისხის ხაჭოს ყიდვა თიანეში მოვდიოდით და ბრუნდებოდით, ყოველთვის ძალიან გვიჭერდა და აქედან გამომდინარე გაჩნდა იდეა, რომ ჩვენ თვითონ გვაგოკეთებინა და მერე უკვე სურვილი იმის, რომ ბევრი ადამიანისთვის ვის დამბალ ხაჭოს წარმოშობა, საერთოდ გასინჯულიც არ ქონდა, გაგვეცნო და შეგვეყვარებინა ეს ძალიან კეთილშობილური პროდუქტი, რომელიც გარდა იმისა, რომ ძალიან გემრიელია, ძალიან სასარგებლოა და მე ვთვლი, რომ ჩვენი მხარე ამაყობს და არამარტო ჩვენი მხარე, საქართველო უნდა ამაყობდეს აი ამ ძალიან კარგი პროდუქტს. რაც შეეხება პროცესს, გამზადების პროცესი საკმაოდ ხანგრძლივია, უბრალოდ ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ თავი არ შეგაბეზროთ, ძისგან კეთდება, გროვდება რძე, ის ცოტა მჟავდება, შემდეგ ის იძღვიბება, ამოდის კარაქი და კარაქის შემდეგ დარჩენილი დო, ანუ იგივე ქარხული კეფირი, აი რომ იგახვედროთ, ცხელდება, კეთდება ხაჭო, რომელიც იწურება დაახლოებით 18 საათი შრატისგან და უკვე ეს გაწრული ხაჭო იზილება მარილში, კეთდება ასეთი, კარგად იზილება ხელით დაახლოებით 40 წუთი მინიმუმ და უკვე კეთდება ასეთი გუნდები, აი როგორც თქვენ ხედავთ, ანუ ისე უნდა შეიკვეროს, ეს გუნდა არ დაიშალოს. ესეთი გუნდები შრება დაახლოებით 10-7-დან 12 დღემდე, ტემპერატურას გააჩნია ჰაერზე კარგად და უკვე გასაშრობად ეწყობა ან თიხის ქილაში, ან ემალის ჭურჭელში გერმეტულად და მინიმუმ 1-2 თვე ჭირდება უკვე მის დავარგებას. და რომ პროდუქტი მომწიფდეს, დამბალ ხაჭოთ იქცეთ, რას ნიშნავს, რომ იკეთებს ოფს, გარიდან იკეთებს ყავისფერ კანს და არის ძალიან გემრიელი და საკმაოდ პრეზენტაბელური, როგორც ყველი სახით, ღვინოსთან, ყავასთან, ასე მოცხელებულად ხინკალში, სხვადასხვა სოუსებში, ძალიან გემრიელია, როგორც პრაქტიკა მაჩვენა. საკმაოდ დიდი ინტერესია ბოლო წლებში, წინა წელთან ჩვენ 2016-ში დავიწყეთ, 2016 სექტემბერში ზუსტად ეხა გახდა წელი, რაც დაგვაფინანსეს, სადღაც 3-ჯერ მეტად არის გაზრდილი მოთხოვნა ბაზარზე და ინტერესი აი ამ პროდუქტის მიმართ. ბევრმა მენიუ რესტორანმა უკვე დაამატა მენიუში და იმედია კიდევ დაამატებენ. რაც შეეხება სურვილს იმისას, რომ ჩვენ გავითარდეთ, რა თქმა უნდა ამის ძალიან დიდია,
სურვილი გვაქვს პირველ ეტაპზე აგროტურიზმის მიმართულებით და ვაპირებთ აი ამ მიმართულებით სერიოზულად განვიხილავთ დაფინანსებაზეც ვაპირებთ შეტანას აწარმოეში აი ამ იდეის იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს პროცესი თვითონ პროცესი აინტერესებს მარტო გარდა იმისა რომ მიირთვას ასევე ნახოს უყუროს მონაწილეობა მიიღოს და სურვილი გვაქვს თვითონ ჩვენი დიდი ასე თქვა წარმოება კიდევ უფრო გავზარდოთ და რომ რაოდენობრივად უფრო მეტი შეგვეძლოს და მომხმარებელს მეტი გემრიელი დამბალი ხაჭო მივაწოდოთ. დიდი მადლობა.